მე ანუ ეს შეთავაზება რაღაცნაირად დიდი ხანია იხარშება იმ ადამიანებისთვის, ვინც ვაკვირდებით მოვლენებს იდეაში. ფაქტობრივად ვიცით დაახლოებით საითვიდი სიტუაცია, თქვა სამხრეთისკენ რუსების აქტიურობა, მარიუპოლზე კონცენტრირება და შესაბამისად თუ რამეზე შეიძლებოდა ახლა შეთანხმება, შეთანხმება იმაზე, რომ აი თქვა ის კიევსაც რომ მოაცილეს რუსებმა ეს თავისი ჯარები, გულისხმობს იმას, რომ რაღაცა მაინც შეინარჩუნოს. სახის შენარჩუნება რამდენად შეიძლება რუსებისთვის ამ სიტუაციაში. ჩვენ გახსოვთ, რომ თქვა პირველი დღიდან გქონდა ეს კანცდა, რომ შეუძლებელი იყო, რომ ეს ბრძოლა იყო რაღაცა მესამე მსოფლიო მივით, რა სადაც დასავლეთი ავტომატურად რაღაცა იყო მონაწილე, მიუხედავად ამ მეხუთე პუნქტისა, მიუხედავად 1000 ფორმალიზმისა, გასაგებია დღეს, რომ დასავლეთი ებრძვის ავტორიტარიზმს. დასავლეთში არსებული იდეა თავისუფლების შესახებ უპირისპირდება ავტორიტარიზმს, რომელიც დამყარებულია ტყუილზე და პროპაგანდაზე, მოდი ესე ვთქვათ რა. და პრობლემა ჩვენი მდგომარეობს არა იმაში, რომ აი ამხელა ტყუილი გავზარდეთ რუსეთის სახეთ რაღაც კაცობრიობას, აი ხო ყავდა ერთი რაღაც გამოკვეთილი ჩრდილო კორეა რა და ყველანი ვიცით, აა ჩრდილო კორეა სასაცილო ლიდერით და ასე შემდეგ და დაახლოებით ანალოგიური რეჟიმი გაჩნდა დედამიწის მეხუთე ტერიტორიაზე არსებულ ქვეყანაში. და ჩემი აზრით ეს დანაშაული არის დასავლეთის. ანუ რეალურად აი ეს რომ შეხედო რაღაც დაზუმო და რომ შეხედო, აი ეს რომ დაუშვა თანამედროვე სამყაროში, ამას რომ ყურადღება არ მიექცა, როგორი თქვათ დამოკიდებულებით, გასაგებია რომ აბა სხვა გზა არ არის, უცხო პლანეტელები ხო ვერ დაეხმარებიან უკრაინელებს, დასავლეთი უნდა დაეხმაროს, მაგრამ ნუ თუ საკმარისია ის დახმარება, ნუ თუ თქვათ ხო ხედავთ პრეზიდენტის ნოტებში უკმაყოფილებას, დამუნათებას და ასე შემდეგ, ის ადამიანები ხოცებიან და ვიღაცა რაღაც იარაღზე არ იძლევა, ხო? და იარაღზე ვერ თანხდებიან და შეთანხმებული პოზიცია არ აქვთ. ხო და შესაბამისად მე მგონია, რომ მიუხედავად ყველაფრისა, მიუხედავად ამ პრობლემებისა დასავლეთის, მე მჯერა, რომ კაცობრიობას თუ პერსპექტივა აქვს, დასავლეთმა უნდა გაიმარჯოს. ანუ მე ესე ვუყურებ რა. აი ამ სიტუაციაში წარმოიდგინეთ, რომ თქვენ კითხვაზე, რომ რაღაცნაირ შოტკატი გავაკეთე და გავცე პასუხი. დღეს ჩვენმა საპარლამენტო სასესიო დღე იყო რა და საბომ თქვა რა, რომ მოდიო წარმოვიდგინოთ, რომ არავინ რო ხელს არ გვიშლიდეს, რომ რას გავაკეთებთ. აი მაგალითად ნაცებს რო ხელს არავინ არ უშლიდეს და აი ვაფშე რაც უნდა რომ ის თქვან, რას გააკეთებდნენ მართლა. კოცებს რო ხელს აი სუ არ იძახდნენ, რომ კაროჩე ის კომის პარტია, არმია, პარტია, იქისა, მაგრამ აი მართლა კოცური იდეალი რა არის. ანუ რო თქვან, რომ ჩვენ ნაცების მიღმა, gaharieების მიღმა, იმეების მიღმა ჩვენ ეს გვინდა. აი ამათაც რო თქვან, ჩვენ ეს გვინდა და მე უბრალოდ აი ყოველგვარი წინასწარი პრეტენზიების გარეშე, რომ უბრალოდ დავჯდეთ და თქვათ, რომ ჩვენ რომ არა ეს gare ფაქტორები, რომელიც ამდენი 10 წლეულია ხელს გვიშლის, აი ამას ვიზავდით. ანუ ამის მე ეს შეიძლება იყოს რაღაცნაირი საწყისი წერტილი, ხო? ხო და შესაბამისად აი ამ შანსს უშვებთ ეხლა ჩვენ ხელიდან, რომ აი ამ ფორით, რასაც უკრაინელები სიცოცხლეს წირავენ იმისთვის, რომ აი ეს დღეები, თვეები მოიპოვონ, ჩვენ აი ეს ფეხფეხზე გადადებულები ვზივართ და ერთმანეთს ვლანძღავთ, ამაში ვეჯიბრებით რა, რომელი უფრო იმათ რა ქვია, ხატრულად რაღაცა იმასავით შეაგინებს მეორე მხარეს და ეს არის ჩვენი გართობის რა ფორმა ქართულ. რადგან ახლაც თქვენ როგორ ფიქრობთ, უშვებთ ახლა რაღაც მომენტს ხელს და რამდენად ეთანხმებით საკაშვილს, რომ პარლამენტის რუტინაში დარჩენა დღეს ოლიგარქის თამაშია და ჭირდება გამოსვლები, ეროვნული თანხმობის გარდამავალი მთავრობა და არჩევნების ჩატარება და ასე შემდეგ. იმდენად თაცდელი ვართ მე და საკაშვილი, რაღაც შეუძლებელია, მე ავხსნა რა შეიძლება ვეთანხმებოდი, ანუ არ მე მესმოდეს, ანუ რას ლაპარაკობს, მაგრამ ანუ ის რო შანს უშვებთ, ეგ აბსოლუტურად ის არის რა ქვია, ჭეშმარიტება, იმიტომ რომ აი წარმოიდგინეთ რა, აი ჩვენ ვართ რაღაც მდგომარეობაში და თქვათ, აი წარმოიდგინეთ ბოლო 10 წლის განმავლობაში საერთოდ არ განვითარდით, აი იგივე მდგომარეობაში ვართ რაღაც 2012 წელს. მანამდე, ანუ კიდე 20 წელი, აი საგიჟეთი ქონდა გამოვლილი რა. ეს ხო ჩვენი შეცდომების ამბავი, ანუ ის შეცდომები, რომელიც დაშვებული გვაქვს და არ გამოგვისწორებია, ხოსია. აი ახლა მაგალითად რომ გადარჩენის წინ მართლა სერიოზულად რომ ჩვენზე იყოს ყველაფერი დამოკიდებული, ჩვენ ხო რაღაცა ღონისძიებები უნდა მიგვეღო, ისეთი ღონისძიებები, რომ აი მართლა რომ შენ იმის გჯეროდეს, რომ შენი სიცოცხლე და შენი ოჯახის სიცოცხლე დამოკიდებულია საქართველოს მთავრობის ნაბიჯებზე, შენ ხო აბსოლუტურად ისტერიკაში უნდა იყო რეალურად,
ანუ შენ ახლა იმედი გაქვს რომ შენ გიცავს ზოგადი ზოგად საკაცობრიო დასავლური წესრიგი რომელიც ასე თუ ისე არის რაღაცა ფარი რომ დაგიცვას ძალადობისგან მაგრამ აი მართლა რომ იცოდე რომ ის ფარი აღარ არსებობს უცბად და სრულად ხარ დამოკიდებული ქართული ოცნების თავრობას მაგალითად აი სიტყვაზე რაც არ უნდა რუსეთი დასუსტდეს საქართველოს ძალა ის შენ რომ ქონდა კამათი შენ სიმეთთან სტუმრებთან ხო ექნება ანუ მართლა რომ ესე გააკეთოს მაგ შემთხვევაში ჩვენ ხო უნდა ვიცოდეთ თავრობისგან როგორი არის ჩვენი გეგმა ვინც ცხოვრობთ თბილისში სად მივდივართ სიტყვაზე თავშესაფარში მივდივართ ვიბრძვით რაღაცა მობილიზირდებით რაღაც ვაგონებში ვსხდებით და თურქეთში მივდივართ აზერბაიჯანში მივდივართ რაღაცა გეგმა არა აქვს მნიშვნელობა უცხო პლანეტაზე მივდივართ ერთი ეს მეორე აი მეორე არის ისეთი რომელიც მაგალითად ჩვენს ვერსიაში ჯდება მე თუ მჯერა რომ იდეაში უკრაინა იგებს ანუ მე თუ მჯერა რომ ის შეზღუდები რომელიც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში მქონდა უცხო შეიძლება მომეხსნას ანუ ის ტვირთი რაღაცნაირი რომელიც მე რაღაცა პოლიტიკური მიზეზების გამო ჩემი ისტორიის ძნელბოდობის გამო ვერ გავაკეთე აი ეხლა ხომ აქვს ამის შანსი ყველანაირი პოლიტიკური გაправება მაქვს ისეთი რაღაცა ხდება რომელიც მე რა რეფორმასაც რა ნაბიჯსაც არ წარმოვიდგენ აი ყველაფერზე იმას იზავს რა ანუ სადაც უკრაინაში იარაღის მოსახლეობისთვის დარიგება მოსულა ხდები ანუ აქ ნებისმიერი რეფორმის ჩატარება მოსულა საკუთრების ფულის განათლების არ ვიცი შეიარაღების არა რას თავარია რას თავარია თავდაცვის უსაფრთხოების ანუ ყველანაირი ლეგიტიმაცია გაქვს რომ ეს რეფორმები ახლა გაატარო ხალხი დაგიჭერს ხარს ანუ ხდები რომ მართლა ესე რომ შეხედოს ქართული ოცნება შეიძლება ანუ ისეთი ლეგიტიმაცია შეიქმნას ასეთი კრიზისის კარგად გამკლავების შემთხვევაში რომ საერთოდ არ ემუქრებოდეს ხელისუფლების დატოვება ანუ მართლა ამ ჭკუაზე რო იყოს მაგრამ პრობლემა იმაში მდგომარეობს რომ ანუ ამ პოლიტიკური პროცესის ეშინიათ მონაწილეებს მეხი გავიგეთ ხო და საკაშორო თავაზობთ გამოსავალს რომ რუტი საპარლამენტო რუტინაში არ უნდა იყოს ხოლო ჩართული ეს არის ხო და მაგაში აქციები და რაღაც ეროვნული ეროვნული თანხმობის თავრობის გამო. დროებითი ეროვნული თანხმობა არ ვიცი, მაგრამ მოდი გულწრფელად გეტყვი რა. სანამ ეს უკრაინაში ეს ამბავი დაიწყებოდა, როგორც თავის დროზე 2020 წლის არჩევნებისთვის, ესევე მივედით ჩვენს მეგობრებთან, აგერ თქვენთანაც მოხვალე ხდებით კიდე და ვაფშე ვაპირებთ, რომ სინამდვილეში მართლა დავიწყოთ ჩვენ შიგნით, თუნდაც ნაციონალური მოძრაობის გარეშე, იმის თქო ქართული ოცნების გარეშე, თუ ვინმე საერთოდ პარლამენტში მოიძებნება, ვისაც აი წეღან რაპირობითაც თქვი მართლა რამე უნდა თვითონ უნდა ანუ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ხო ჩვენი პარტიული სტრუქტურებია რა შეიძლება ქართულ ოცნებაში არ ვიცი 80 კაცია 80 სხვადასხვა რამე უნდა მაგრამ ვერავინ ვერაფერს ვერ იძახის იგივე ხდება ალბათ სხვა პარტიებში ანუ შესაბამისად ჩვენ ფაქტობრივად პოლიტიკური სიტუაცია იმიტომაც გვაქვს არის რომ ერთმანეთთან თანამშრომლობა უნდობლობის გამო აღარ შეგვიძლია ანუ ჯგუფი ვეღარ იქნება საკითხის გარშემო ჯგუფი ვერ იქნება ისეთი ისეთი ისტორია გვაქვს წინ ხვდები ანუ რა შეასახმედა ჩვენ კიდე ერთხელ უნდა შევეცადოთ რომ ამ სიტუაციაში ჯერ საიდანღაც აი მინიმალურიდან დავიწყოთ დავიწყოთ რომ აი რა ვიცი თავის დროზე ხო გჯეროდა იმის რომ პოლიტიკოსები იმდენად დაბალი იმიცა პოპულარობით სარგებლობთ რომ ჩვენს მიერ დანიშნული მოსამართლე არის ვარგებს ანუ ხო შეიძლება რომ ეხლა მართლა სერიოზულად დავიწყოთ ლაპარაკი ისეთ რეფორმებზე რომელიც მართლა დასავლეთთან დაგვაახლოვებს. გავიგე მართლა ანუ მოქცევს საშუალებას რა განსხვავება რომ მაგალითად ნაციონალური მოძრაობა და მის ლიდერი ფიქრობენ რომ ოცნების ხელში ეს არ გამოვარ არაფერი. არა იქ ხო და მაგას გეუბნები ოცნების ხელში მეორე პრობლემაა მე რა წარმოიდგინე რომ ოცნება რომ თავისი წააგოს ვინ მოდის ხელისუფლებაში აი ოცნება რომ ჩამოიშალოს იმის გამო რომ ესეთი შეცდომა დაუშვა უკრაინასთან მიმართებაში აი მოდის ნიკა და მე წარმოდგენა არა მაქვს რა უნდა გააკეთოს ნიკა მოდის არ ვიცი მიშა და წარმოდგენა არა მაქვს რა უნდა გააკეთოს მიშა ხო ხდები რომ ეს არის მთავარი იარაღი ქართული ოცნების ხელში ამას როგორ ვერ ხვდები რატო არა გაქვს წარმოდგენა ვაიმე იმიტომ რომ არიძახიან რა უნდათ აი მე შემიძლია აქ არ ვიცი სამწუთი ჩამოვაყალიბო რა მინდა მაგრამ აი უბრალოდ ამ სიას ვერავინ ვერ მოგცემს ჩემს გარდა საინტერესო ანუ საარჩევნო პროგრამა რა აქვს თუ რა არა მართლა არ უნდათ ის რასაც ლაპარაკობენ აი მართლა რომ აი მე რომ მინდა რომ იარაღი ყველას კონდეს და შეიარაღებული საზოგადოებაში ცხოვრობდე მე რომ მინდა რომ ამ საზოგადოებას ეს იარაღი პროსტატა ხო არ უნდა რაღაცისთვის უნდა ხო ამ ხალხს კონდეს საკუთრება თავისთავად მიხედოს თავისთავადზე იყოს პასუხისმგებლობა მე რომ მინდა რომ ამ ხალხმა შვილები გაზარდონ თვითონ და ვიღაცა დეგენერატობებს არ გაასდევინო თავიანთი შვილები ეს ხო მინდა
ხო და აი რა ვიცი ვის უნდა ეგრე გულწრფელად რამე აი პროსტა ეგრე რო თქვა მე ეს მინდა ხო გავიგე სანამ ეგრე არ უნდა პოლიტიკოსი არ ხარ სანამ არ დავილაპარაკე ეს ის არის გაქვს პრობლემა რომ მეორე სართულზე ვარ და დავილაპარაკოთ რა უდგას ამას არა კაცო ხომ წარმოიდგინე ქართული ოცნება რომ მიდის მართლა სერიოზულად რაღაც თუ არ მაიმუნებთ ხო უნდა ვიცოდეთ რომ ახალი ვინც მოდის უბრალოდ მურუსიძეს მას ვაბარებთ ეხლა რამდენი ლაპარაკას ერგონ კაცო სულად არ მინდა განიგოს თუ თითქოს მაგრამ ხო არა სერიოზულია ანუ სინამდვილეში თუ ქართული ოცნება მიდის აი რა რომელ პუნქტში არ მეტანხმები აი ეთქვიენ თუ მომისმინე აი ხარ შეფასება თუ მიდის ცოტა თავი შევიყავს არასერიოზულია და რაღაც მე ვითხოვ რომ აქტივისტებით მე არ გაფასებ კაცო მე შეიძლება რაღაცაში დაგეთანხმო და არ დაგეთანხმობ რა ანუ ჩემზე ამბობ არასერიოზულიაო და ცემ პასუხს აქვს პოზიცია არის არასერიოზული რა თავარი პრობლემა თავარი პრობლემა რაში რომ არ უნდა გავაკეთებინოთ ხელისუფლებას რამე დამაცადე გითხრა კი თქვი ანუ თავარი პრობლემა იმისათვისო ქართული ოცნება შეიცვალოს იმისთვის რომ ადამიანებმა უბრალოდ შესაძლოა კი არ საუბრობ მე ევროკავშირზე გასაუბრები ახლა რომ ამ დღის წესები მაცად ევროკავშირსაც მივა ოღონდ თუ დამაცდი ხო და თავარი პრობლემა ჩემო კარგო არის როდესაც შეიძლება მიზეს მნიშვნელობა რა ქართული ოცნება მურუსიძეს ვინ გადაიბარებს შენ ვერ გადაიბარებ ვერასოდეს მურუსიძეს გესმის და თავარი არსი აი ამ პრობლემის ხო და იმიტომ რომ ვერ გადაიბარებ და კაცო არის პრეტენდენტები გადაბარების ხო და მაგაში პრობლემა გესმის და უნდა თქვა მექანიზმი როგორ არ აღმოჩნდება ვიღაცა ყოფილი იმის ბიძინაივანიშვილის მიხელ სააკაშვილის პოზიციაში ჩემ პარტიაზე ჩემ პარტიაზე ხელფუბას მოწერები ჯერ კიდევ ხო და მაგაშია საქმე რომ ეგ არავის სერიოზულად არ უღიარებია მათ შორის არავის სერიოზულად ეს არ გაუტანია მეინსტრიმულ მედიაში ვიდრე მეინსტრიმულ მედიაში არ გაიჩნდება ეს საკითხები ხო და არა მე უბრალოდ შენ დამა ტრიგერე რო ეს პასუხი გამეცას ვიდრე მეინსტრიმულ მედიაში ანუ ის რასაც შენ ხელი მოაწერე არა სერიოზულად დამამთავრებინე ხო მოვაწერე რო ლაპარაკებს აი დავასრულებ ეს რატო არ მალაპარაკებს და ზოგადად ისე ჩეკარი ეგეთი ამბავი არ გამოვა როგორ არ გამოვა ჩემთან ეგ მე რაღაცის თქვა მინდა ვაპირებ რომ ვთქვა და შენ ვერ შემისლი ხო ეწინა შეფასება არასერიოზულია არ ეწინა მე ვთქვი პოზიციაზე მე სერგოს დაცემას არ შეხედები არ არასერიოზული პოზიცია ვამტკიცებ რატო არასერიოზული პოზიცია ხო და გიხსნი უბრალოდ არ მინდა რომ მოკლედ მეკასაც მინდა მას ხმის ამოღებაში მისლი ხედავს ამნაირი უზრდელობა რა ვიცი ამაზე მეტი უზრდელობა რა არის კარგი დაასრულე დამანებდი თავი აი წარმოიდგინე თავარი პრობლემა არის ის რომ ან ძალაუფლების გადაბარების შემდეგ ისევ არ აღმოჩნდეს კონცენტრირებული ძალაუფლება ვიღაცა ახალი გიჟის ხელში ისმის მაგაში ხო თანხდებით ხო თუ მაგაში ვთანხდებით ესე იგი ნიშნავს რომ ის ჩვენ ორი წლის წინ რომ რაღაცას ხელი მოვაწერეთ ის არის ცარიელი ფარატინა ქაღალდი ვიდრე ამის შესახებ ერთი 15 გადაცემა არ ჩაუტარებია მერაბს ვიდრე ამის შესახებ მთავარში არ მსჯელობენ ვიღაცეები არ ჩხუბობენ არ მაშვებენ არ ამაშვებენ აი როდესაც ეს პროცესი იქნება გავლილი მე შეიძლება ვიღაცა ენდოს რომ მართლა პოლიტიკოსები უარს ამბობენ მოსამართლეების დანიშნოს და ხალხმა უნდა აირჩიოს და ეს მართლა ეგრია მანამდე რომ ვიღაცამ რაღაცას ხელი მოაწერა ჩუმად მაგით არაფერი არ მტკიცდება ეს უნდა იყოს დამტკიცებული მეორე იმისთვის რომ ჩვენ მართლა ერთმანეთში დავილაპარაკოთ ევროკავშირი იქნება თუ ასე შემდეგ რატო არის არასერიოზული მართლა უნდა მჯეროდეს რომ სერგოს ეს უნდა და შენ უნდა გჯეროდეს რომ ვახოს ეს უნდა და ერთმანეთს არ მოვატყუებთ გესმის და ეგეთი ურთიერთობის გამოცდილება მაგალითად ევროკავშირის ეს ჩვენი რაღაცა შეთანხმება ევროკავშირამდე მე რა არ მიგვიყვანს ანუ ჩვენ რომ 100% შევასრულოთ აი ყველა პუნქტი გალაჭკებს რომ უსვავთ რა ანუ ევროკავშირთან ეს მაინც არ მიგვიყვანს ანუ სხვა რამეა გასაკეთებელი ანუ ჩვენ რა არის გასაკეთებელი მართლა სასამართლო გასაკეთებელი კი ბატონო